Ideea că omul s-a lovit metri așa să informațiile s-au înțeles pe îndată pe rețetă gândă că s-au băs axalăm băs tot metri tamta s-a nevoit de gătșnopt. Uari cartulot ne băs Goris gamgeoba uar s-a băs tot metri ulis coaliției mierta găgmeli acții tuis centraluri moedane gamocos administrațiile șenobis în moedane calăcisa comunicație de sa transportă cuanzia. Riscamoți misi paralizeba mizan șeutonelia asetia pasuhe romaliți cartul maut nebam Goris municipalitetis gandres miigo. Gamgeoba acțiis organizatoreps alternativat ცხინვალის გზატკეცილზე მდებარე საფეხბურთო სტადიონ ქართლის ტერიტორიას თავაზობს. ქართული ოცნების გორის ოფისის წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ ალტერნატიული ადგილი მსგავსი შეკრებისთვის არაპრაქტიკულია. კოალიციის ადგილობრივი ორგანიზაცია ქალაქის მუნიციპალიტეტს ახალი წერილით მიმართავს და აქციის ჩასატარებლად ამჯერად კულტურის სახლის მიმდებარე ტერიტორიის გამოყოფას ითხოვს. შეგახსენებთ, რომ ქართული ოცნების აქცია გორში 15 ივლისს 19 საათზეა დაგეგმილი. Უკვე ტრადიციად იქცა, რომ ყველა ქალაქის გამგეობა იმ ადგილზე, რომელსაც ჩვენ ვითხოვთ ხოლმე პირველ რიგში, უარს გვეუბნება, ესე მოხდა ეხლა, ჩვენ მოთხოვნილი ჰქონდა ცენტრალური მოედანი, რომელზედაც უარი გვითხრეს იმ მოტივით, რომ გადაიკეტება ცენტრალური გზა ქალაქ გორში, თუმცა ცენტრალური გზა მშვენივრად გადაიკეტა 6 მაისს, როდესაც იქ ჩატარდა სამხედრო აღლუმი, მანამდე პოლიციის აღლუმი უკაცრავად, მანამდე როგორც ჩანს მომზადება ხდებოდა ამ აღლუმის და ამის გამოც იყო გადაკეტილი. Ჩვენ უარი გვითხრეს, ჩვენ ამას მიჩვეულები ვართ, არ გაგვირვებია, შემოგთავაზეს ალტერნატიული ადგილი, რომელიც ჩვენ არ მოგწონს, სამაგიეროდ ჩვენ შევთავაზეთ სხვა ადგილი. Ამასთან დაკავშირებით ველოდებით პასუხს, ალბათ 3 დღის ვადაში იქნება პასუხი. ერთი რამე კი ნამდვილად მოხდება, რომ 15-7 საათზე აქცია ჩატარდება გორში. Შინაგან საქმეთა სამინისტროში საკადრო ცვლილებები გრძელდება დათაახალაიასა და შოთა უტიაშვილის შემდეგ თანამდებობას ამირან მესხელი ტოვებს. ვანო მერაბიშვილის უკვე ყოფილი მოადგილე დასაქმების სამინისტროში მიდის და მინისტრის მოადგილის პოსტს დაიკავებს. სააგენტო პირველი წერს, რომ კულუარული ინფორმაციით ბაჩუ ახალაიას უწყებაში თანამდებობას მერაბიშვილის ვერც ერთი კადრი ვერ შეინარჩუნებს. ჯერ ისევ უცნობია დატოვებენ თუ არა თანამდებობებს სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის შეფი დევიჯელიძე, ასევე საპატრულო პოლიციის ხელმძღვანელები გოგა გრიგალა შული და გიორგი გეგეჭკორი, რომლებიც ვანო მერაბიშვილთან დაახლოებულ პირებად ითვლებიან. Premieris gazrdeli uplebebi უკვე დამტკიცებულია. Ბოლო რიგარეშე სესია ამოწოვის პარლამენტში ცოტა ხნის წინ დასრულდა. პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილების შესახებ კანონპროექტის კენჭისყრას წინ ხმაურიანი განცხადებები უძღოდა. ქრისტიან-დემოკრატებმა გადაწყვეტილებას ნაჩქარევი უწოდეს. თამთა გაზაშვილს ჩავთავთ ახლა პარლამენტიდან, რომელიც რიგარეშე სესიას ესწრებოდა, თამთა უფრო კონკრეტულად რა ხდებოდა დებატების დროს. ამოწოვის პარლამენტის ბოლო რიგარეშეს ხდომა უკვე დასრულებული არის. 86-0 წინააღმდეგ სესიაზე საქართველოს მთავრობის სტრუქტურის საქმიანობისა და უფლებამოსილებების შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი უკვე დამტკიცებული არის, რომლის მიხედვითაც პრემიერ-მინისტრს ბრძანების გათემის უფლების დელეგირება შეუძლია, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ministrul თავისი უფლებამოსილებების დობით აღჭურვილი პირისათვის გადაცემა შეუძლია. კიდევ ერთი სიახლე არის ის, რომ მთავრობის კანცელარიის უფროსის ნაცვლად უხელმძღვანელებს პრემიერ-მინისტრი. კანონპროექტმა პარლამენტის ხდომათა დარბაზში დებატები გამოიწვია. ქრისტიან-დემოკრატ ლევან ვეფხვაძის განცხადებით, კანონპროექტში გარკვეული საკითხები მისთვის გაუგებარი იყო. Ცოტა უცნაურია გადაწყვეტილების მიღება, როცა პრემიერ-მინისტრი ახდენს დელეგირებას ისეთი უფლებამოსილების განხორციელების, როგორიც არის ინდივიდუალური სამართლებრივი აქტების ძალების გამოცემა. ანუ რას ნიშნავს ვერ მივხვდი, ანუ ეთქვის, რომ შესვაგირად გამოეცი ბრძანება, ცოტა უცნაურია, იმიტომ რომ ის რაც მის კომპეტენციაშია, გადაწყვეტილება უნდა მიიღოს მან. არ გვინდა მსჯელობა იმაზე, რა მოხდება, ბებია რო ბაბუად გადაიქცეს, რა შედეგები მოყვება ამას შვილების და შვილიშვილებისთვის. დაახლოებით ასეთივე თეორიული მსჯელობა, როგორ გაგრძელდება მუშაობა მონოპარტიული თუ მრავალპარტიული მთავრობის პირობებში. Opoziția premier-ministrului Vano Merabishvilis უფლებამოსილების გაზრდაზე საუბრობს, თუმცა როგორც საპარლამენტო უმრავლესობა განმარტავს მიღებული კანონპროექტით, Vano Merabishvilis, ანუ პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილება არ იზრდება. არანაირი პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილებების გაზრდაზე აქ საუბარი არ არის. პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილებები იზრდება ჩვენი კონსტიტუციით, შესაბამისად 2013 წლის არჩევნების შემდეგ. საქართველოს მთავრობა პასუხისმგებელია და ანგარიშვალდებულია საქართველოს პარლამენტის წინაშე, თუმცა გადაწყვეტილებების მიღების პროცედურა იქნება იმ რეგლამენტით გაწერილი, რომელსაც მთავრობა დაადგენს. კანონში ცვლილებები პარლამენტმა დაჩქარებული წესით განიხილა და მესამე მოსმენით დაამტკიცა დღეიდან პარლამენტის საზაფხულო შვებულებაში გავა პარლამენტი მუშაობას უკვე საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ახალი შემადგენლობით განაახლებს. Ახლა დამტკიცებულ კანონპროექტზე პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თამთა გაზეშვილი საუბრობდა. პარლამენტში ახლა დამტკიცებულ კანონპროექტს ახალგაზრდა იურისტები აპროტესტებენ. მთავრობაზე საპარლამენტო კონტროლის უსტება შეაფასებს ასოციაცია მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის შესახებ კანონში შეტანილ ცვლილებებს. იმ პირობებში, როდესაც მოქმედი კონსტიტუცია ისედაც მცირედ მოიცავს მთავრობაზე საპარლამენტო კონტროლის მექანიზმებს, ამ ცვლილებით კიდევ უფრო კნინდება პარლამენტის როლი. რათა მთავრობისთვის გადაწყვეტილების მიღების წესების დადგენის გზით მისი საქმიანობა გააკონტროლოს. Ამასთან ერთად ცვლილებები აჩვენს კითხვებს მისი საქართველოს კონსტიტუციასთან შესაბამისობის კუთხით. ახალგაზრდა იურისტები მოუწოდებენ პარლამენტს თავი შეიკავონ კანონში მსგავსი ცვლილებების შეტანისგან. აღნიშნული კანონპროექტი ითვალისწინებს მთავრობის მიერ გადაწყვეტილების მიღების წესის ახლებურ რეგულირებას, ანუ კანონპროექტი ამბობს, რომ აღნიშნული განისაზღვრება არა კანონით, არამედ მთავრობის რეგლამენტით, რომელიც არ არის სასცხე საკანონმდებლო აქტი. შესაძლებელია ასევე დაისვას აღნიშნული ნორმის კონსტიტუციასთან წინააღმდეგობის საკითხი, ვინაიდან საქართველოს კონსტიტუციის 78-ე მუხლი ამბობს, რომ მთავრობის საქმიანობის წესი განისაზღვრება კანონით. ეს ნიშნავს იმას, რომ სწორედ საკანონმდებლო ორგანო, ანუ პარლამენტი არის უფლებამოსილი დაუდგინოს მთავრობას როგორ განახორციელებს ის თავის საქმიანობას. და რამდენიმე წუთის წინ მე-9 არხის გადამღები ჯგუფი საპატრიარქოში შეუშვეს, სადაც დილიდან წმინდა სინოდის კრება მიმდინარეობს. სავარაუდოდ განხილვის ერთ-ერთი თემა გიგი უგულავაზე მეუფე სერაფიმეს ფარულად ჩაწერილი განცხადება. კრების დასრულებამდე ჩვენმა კორესპონდენტმა იმედა დარსალიამ ამ თემაზე ერთ-ერთი სასულიერო პირის კომენტარი უკვე მოიპოვა. იმედას ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ, იმედა უფრო კონკრეტულად რა ხდება სხდომაზე და რა საცხადებს შენთან საუბრისას მამატარიელი. Tocmai amaze ახალი მოვლენა ის არის, რომ უკვე დასრულდა წმინდა სინოდის ხდომა საპატრიარქოში, რომელიც 3 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. Ჩვენ ველოდებით საპატრიარქოს წარმომადგენლის გამოსვლას გარეთ, რომელიც ოფიციალურ განმარტებას გააკეთებს, თუ რა საკითხებზე მიმდინარეობდა ხდომა. Თუმცა მანამდე ჩვენ რამდენიმე წუთი წინ დავწოვეთ საპატრიარქოს შენობას, სადაც შევხვდით მამატ არიელს, ეს გახლავთ დეკანოზი ტარიელი, საგურამოს წმინდა ილია მართლის სახელობის ტაძრის მოძღვარი და მან პოლიტიკური შეფასება გააკეთა, შეეხო კვირის რეპორტაჟის სიუჟეტს, ფარულ ჩანაწერს და შეეხო ასევე გიგი უგულავას კომენტარს, რომელმაც მეუფე სერაფიმეს ნათქვამს ტყუილი უწოდა. Ძალიან კარგად ჩანს ყველანაირი ფარული ჩაწერის გარეშე დამოკიდებულება სახელმწიფოს დამოკიდებულება ეკლესიასთან. Ის მეუფემ თქონდა ეს ასეც არის და ამას არ ამარტო მეუფე ყველა იტყვის. Partiura decanozma Tarielma მხარდაჭერა გამოუცხადა მეუფე სერაფიმეს. მე შევასწავლებ, რომ 2011 წლის 20 დეკემბერს წმინდა სინოდის ხდომაზე პასპორტების შესახებ იმჯელეს და სწორედ მაშინ გადაწყდა დროებითი კომისია შექმნილიყო, რომელიც ამ ახალი პირადობის მოწმობების ალტერნატიულ ვარიანტებზე იმუშავებდა. Სწორედ ეს იყო დღევანდელი მთავარი საკითხი წმინდა სინოდის ხდომაზე განსახილველი. Am comisiis მიმართვის ბუკლეტები დაარიგეს დღეს ასევე საპატრიარქოს ტერიტორიაზე. Am comisias ხელმძღვანელობდა მეუფე იობი. არ მინდა რომ ვიყოთ მართულები და თუ სხვა სარწმუნოებებს, როგორც ასე ამბობენ რელიგიებს, ჩვენს ქვეყანაში ეძლევა თავის გატანის უფლება, თუ მაგალითად იაღოველები ჯარში არ მიდიან, იმიტომ რომ სახელმწიფოს ასეთი გადაწყვეტილება, იაღოველების გადაწყვეტილება სახელმწიფო ემორჩილება, მაშინ ჩვენ გადაწყვეტილება მართლმადიდებლების არის, რომ არ გვინდა აიდიბარათები. წინააღმდეგი ვარ ამ აიდიბარათის, ეს არის არადემოკრატიული გადაწყვეტილება და ადამიანს უნდა ქონდეს უფლება აირჩიოს ან აიღოს ან არ აიღოს. Ადამიანს აღრიცხვას ემსახურება, აღრიცხვას ემტისნება თავისი ადამიანის ნების წინააღმდეგ. მე სოციალ მინდა თვითონ სოფლემისთვის მე რას ვაკეთებ დღეს, რას გავაკეთებ ხვალ და როგორია ჩემი რელიგიური წამსი. მე იმედი მაქვს, რომ რამდენიმე წუთში საპატრიარქოს ოფიციალურ განცხადების შესახებ მოგაგდით ინფორმაციას. Gmatlobt imeda, velodebit shenggan akhal informatsias, es iqo pirdapiri chartva sapatriarkodam, sadats tsota khnis tsin uqve tsmida sinodis qreba dasrulda imeda darsalia saobrobda pirdapir etershi da dghis sqva temebit Tbilisidan sagangasho signalები მოდის. Am განცხადებას ევროპარლამენტის წევრი ნორიკა ნიკოლაი აკეთებს. Დეპუტატი თბილისში ვიზიტით მყოფ ევროსაბჭოს პრეზიდენტს რჩევებს აძლევს და რომპეის თხოვს საქართველოს მთავრობისგან ცარიელი სიტყვების მოსმენის ნაცვლად მას რეალური ქმედების განხორციელება მოსთხოვოს. Ნორიკა ჰერმან ვან რომპეის ღიად მიმართავს Norica Nicolai da stxovs aseve rom ghia diskusia gamartos im parto masshtabiani sheshpotebis shesageb, rasac sakartveloshi arsebuli tsina saarchevno garemoitsvs. Rumineli Norica Nicolai Evroparlamentshi liberal-demokratebis aliansis ts'evrია. Natqveti misi gantsxadebidan. Oktომბერში dagegmeli archevnები იქნება რეალური ტესტი საქართველოს დემოკრატიულობის ხარისხის შესაფასებლად. Იმედს გამოვთქვამთ, რომ ქვეყანა შექმნის უფრო მომწიფებულ პოლიტიკურ გარემოს დემოკრატიის გასაძლიერებლად ამბობს ევროპარლამენტის წევრი. Norica Nicolais am განცხადებას წინ სტრასბურგში საქართველოს გამართული ხმაურიანი დებატები უცხოდა. წინასაარჩევნოდ პოლიტიკურ პარტიებს თანაბარი პირობები უნდა ჰქონდეთ. Ასეთია მთავარი გზავნილი, რომელიც ევროპარლამენტში გაჟღერდა. ბიძინა ივანიშვილისა და მისი პარტიისთვის დაკისრებული ჯარიმების სატელიტური ანტენების დაყადაღება, ეგრეთ წოდებული მასკერი, ეს იყო დებატების დროს განხილული თემები. ევროპარლამენტის დეპუტატებმა ყურადღება გაამახვილეს ოპოზიციის აქტივისტების მასობრივ დაკავებებსა და მედიაზე წოლაზეც. ერთ-ერთი მწვავე გამოსვლა დეპუტატ Labor Rusekis Honda. Europarlamentis წევრმა სამართლიანი არჩევნების ჩატარების აუცილებლობაზე გააკეთა აქცენტი. Ჩვენ ვიცით, რომ ოქტომბერში საპარლამენტო არჩევნები და 2013 წელს საპრეზიდენტო არჩევნებია. Ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოში პოლიტიკური დაძაბულობის დონე ამაყლდა. Ამიტომ მე მინდა უთხრათ ჩვენ ქართველ მეგობრებს, როგორც სამთავრობო, ისე ოპოზიციურ ბანაკში, რომ ქვეყანაში სიტუაცია უნდა დაწნარდეს. საქართველოს ჭირდება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. საქართველოში უნდა შეიქმნას თავისუფალი და სამართლიანი წინასაარჩევნო პირობები, რომ ყველა პოლიტიკურ ჯგუფს, ყველა პოლიტიკურ პარტიას, მათ შორის ოპოზიციურ კოალიციას, მედიის ხელმისაწვდომობა ჰქონდეს. სტრასბურგში მიმდინარე დებატებს მმართველი გუნდის წევრები, ასევე ქართული ოცნების ლიდერები ესწრებოდნენ. კოალიციის წევრები ამბობენ, რომ ხდომის დროს დაფიქსირდა ნეიტრალური პოზიციებიც, თუმცა ევროპარლამენტის წევრთა უმრავლესობას მიაჩნია, რომ ის რაც ახლა საქართველოში ხდება, დაუშვებელია. შეგახსენებთ, რომ ევროპარლამენტში დებატები ევროპის ლიბერალური პარტიის მიერ იყო ორგანიზებული. კონკრეტულად აღინიშნა ის, რომ კასპში დაკავებული ორი პირი 35 დღით და 45 დღით ეს ყველა მიცის ის ინციდენტი, ეს არის მიუღებელი მოვლენა წინასაარჩევნო პერიოდში განსაკუთრებით, როდესაც ასეთი სასჯელი ეძლევა კონკრეტულ მოქალაქეებს. ითქვა, რომ სატელიტური ანტენების დევნა ეს არ არის დემოკრატიის შემადგენელი ნაწილი. ითქვა, რომ დაუშვებელია ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და შერჩევითი მართლმსაჯულება, რომლის ნიშნებსაც აშკარად ხედავენ ევროპის პარლამენტის წევრები. ითქვა ისიც, რომ ეს არ უნდა იყოს არჩევნები ძალოვან სისტემას, ანუ ადმინისტრაციულ რესურსსა და მეორე მხრივ ფინანსურ რესურსს შორის. ევროპარლამენტმა მისცა სერიოზული მითითებები უკვე აღმასრულებელ სტრუქტურებს, რომ მონიტორინგი დაწესდეს ძალიან კაცრი, როგორც მედიაზე, ისე ძალოვან სტრუქტურებზე. Am drum de savad მყოფოებში რჩება ქლორით მოწამლული 12 ადამიანი, მათ შორისა იაშულის კლინიკა, სადაც სამ მოზარდს მკურნალობენ. ექიმები ამბობენ, რომ პაციენტების ჯანმრთელობის მდგომარეობა ახლა საშუალო სიმძიმისაა და კლინიკას ისინი სავარაუდოდ ხვალდატოვებენ. ქლორის გაჟონვიდან მე 2 დღის შემდეგ ისე უმძიმე რჩება 18 წლის ლაშა ნარიმანიძის ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომელსაც ენცეფალოგრამა გაუკეთდა და ტვინის ქერქის აქტივობა გამოვლინდა. დაზარალებული ახლაც ინგოროყვას სახელობის კლინიკის რეანიმაციაში ამოთავსებული. მერიის სოციალური მომსახურების სამსახურის უფროსი განმარტავს, რომ მათ ვინც სახლში უკვე გაეწერა, ჩივილების შემთხვევაში შეუძლიათ ისევ მიმართონ საავადმყოფოებს. შეგახსენებთ, რომ 3 ივლის ღამით ვილოს დასახლებაში ერთ-ერთი კერძო საწარმოს ავზი მწყობრიდან გამოვიდა და ქლორმა გაჟონა. შედეგად 73 ადამიანი მოიწამლა. ამ დროისთვის ავზი დაუსახლებელ ტერიტორიაზეა გატანილი. Pacientები შემოვიდნენ აირის ქლორის ინტოქსიკაციით. Საშუალო სიმძიმისა სტაბილურია, უტარდებათ შესაბამისი პრობლემები, დინამიკაში დაკვრა. დღეს გაეწერა 10 პაციენტი, დღესათვის გაეწერება 3 პაციენტი. თავრობის ახალი შემადგენლობით ჩანს, რომ მიხეილ სააკაშვილის სრულად გაკოტრებული აცხადებს ჯონ დებაღათურია. ცოტა ხნის წინ ქართული დასის ლიდერი ჟურნალისტებს შეხვდა და ახალი მინისტრთა კაბინეტი შეაფასა. დეპუტატის განმარტებით სააკაშვილს სურვილი ჰქონდა მთავრობაში ახალი სახეები გამოეჩინა, თუმცა ვერცერთ ახალ სახესთან მოლაპარაკებას ვერ მიაღწია. ეს არის კორუმპირებული მთავრობა, რომელთა წევრებიც სისხლის სამართლის დანაშაულში არიან მხილებულები, ამბობს ბაღათურია. Შემადგენლობამ აჩვენა, რომ სააკაშვილი სრულად გაკოტრებულია პოლიტიკურად, მორალურ თვალსაზრისით. Მინდა გითხრათ, რომ მას ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა, რომ ახალი სახეები გამოეჩინა, ვერც ერთ ახალ სახესთან მოლაპარაკებას ვერ მიაღწია. ყველა ხედავს, რომ სააკაშვილი უკვე წარსულია. და მან წარმოადგინა ძველი მთავრობა, ახალ სხვადასხვა თანამდებობაზე, ანუ შიდა გადანაცვლებები მოახდინა. ეს არის კორუმპირებული მთავრობა, რომელთა წევრების ძალიან ბევრი არიან ხილებულები სისხლის სამართლის, ძალიან მძიმე სისხლის სამართლის დანაშაულებებში. მათ შორის პრემიერ-მინისტრი გარდა სხვა დანაშაულებებისა, ის არის ხილებული იმ ჯგუფის მფარველობაში, მაღალჩინოსნების მფარველობაში, რომლებმაც წამებით მოკლეს სანდრო გირგვლიანი. Პროვოკაციული და არაადეკვატური შეკითხვები ინფოცხრის გადამღებ ჯგუფს ისევ დაუდგენელ ადამიანთა ჯგუფი დასდევს. სააგენტოს ზესტაფონის კორესპონდენტს ეკატერინე დუგლაძეს კამერებითა და მიკროფონებით ხელში ხუს. 7 ადამიანი მაშინ დაესხათავს, როდესაც ის რესპონდენტს ელოდებოდა. იმის მიუხედავად, რომ ინფოცხრის ჟურნალისტი პროვოკაციულ შეკითხვებს არ პასუხობდა, გაურკვეველი ჯგუფი მასზე ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახდენდა და კითხვების დასმას მაინც არ წვეთდა. სააგენტოს რედაქცია სამართალდამცავ ორგანოებს მიმართავს და მსგავსი ფაქტების აღკვეთას თხოვს. შეგახსენებთ, რომ 7-კაციანი დაჯგუფება, რომელიც თავს მედია ჯგუფს უწოდებს, ინფოცხრის ზესტაფონის გადამღებ ჯგუფს უკვე ერთი კვირაა დახვდება. სააგენტოს ჟურნალისტებს დევნის ფაქტს უკვე აფასებენ მედია ექსპერტები. მე მგონია, ეს არის ჩვეულებრივი ფსიქოლოგიური ტერორი ადამიანზე და მე მგონია, რომ პირველ რიგში იურისტებმა უნდა შეაფასონ ის, რაც ხდება, იმიტომ რომ რამდენიმე დღეა ვუყურებ ამ ვიდეოს და აი მართლა მაქვს გრძნობები ერთმანეთთან შერწყმული აი გაოცების და გაბრაზების, იმიტომ რომ მე არ ვიცი ვის მოუნდება ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც ადამიანი მოქალაქე გამოდის სახლიდან და აი ესეთი ფსიქოლოგიური ტერორის ქვეშ ექცევა. მწვანეთა პარტია საგანგებო განცხადებას ავრცელებს. ამ განცხადებაში გაერთიანება იმ ხელშეკრულებაზე საუბრობს, რომლითაც მადნეულის მფლობელ რუსულ კომპანიას მოსახლეობის ჯანმრთელობისადმი მიყენებული ყველა ზიანი ეპატიება. პატიების სანაცვლოდ კი კომპანიამ 13 მილიონი ლარი უნდა გადაიხადოს. საუბარია ბოლნისის რაიონში მდებარე ოქროს მომპოვებელ სააქციო საზოგადოება მადნეულის კომბინატიდან ოქროს გადამუშავების პროცესში გამოყოფილ ნივთიერებებზე, რომლებიც პარტიის წევრების მტკიცებით მომაკვდინებლად მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე. მწვანეთა პარტიის ლიდერი გიორგი გაჩეჩილაძე მადნეულთან დადებული ხელშეკრულების სასწრაფოდ გაუქმებას მოითხოვს. ამ შეთანხმების მიხედვით მოეხსნა ყველა პასუხისგებლობა რუსულ კომპანიას, რაც აქამდე ჰქონდა ჩადენილი მის რუს პარტნიორებს და სხვებსაც იმ გარემოს განადგურებისა და ადამიანების განადგურებასთან დაკავშირებით, რომელიც აქამდე ესე იგი ხდებოდა ბოლნისის რაიონში. ეს არის 15 სოფელი, რომელიც ირწყვებოდა აი ამ მადნეულის მიერ გაბინძურებული, ასე ვთქვათ, წყლებით და რომელიც შეიცავენ უმაღლესი ტოქსიკური ნივთიერებები. სტუდენტები განათლების ახალ მინისტრთან შეხვედრას ითხოვენ. ახალგაზრდების საინიციატივო ჯგუფი დღეს განათლების უწყებასთან მივიდა. ვეტერანების შვილებისთვის უფასო განათლება, გასხოვებული აზრის დევნა და დიპლომების აღიარება. ეს არის იმ პრობლემების ჩამონათვალი, რომლებზე საუბარსაც დღეს სტუდენტები ახლა დანიშნულ ხატია დეკანოიძესთან აპირებდნენ, თუმცა შეხვედრა არ შედგა. ახალგაზრდები ამბობენ, რომ მინისტრი დღეს სამსახურში არ იმყოფებოდა. ვაპროტესტებთ ყველა იმ პრობლემასაც, ეს ემწავეთ გას განათლების სისტემაში, ჩვენ ყველა ეს პრობლემა წარუდგინეთ განათლების მინისტრს, ათ უკვე ყოფილს, მან არ გაითვალისწინა და არ მოაგვარა არც ერთი ჩვენს მიერ წარდგენილი პრობლემა. ჩვენ მოვიტხოვთ, რომ შეგვხვდეს ახალი მინისტრი ხალბატონი ხატია დეკანოიძე, ჩვენ გვაინტერესებს იცის თუ არა მან ამ პრობლემის შესახებ. Ჩვენ ახალი მინისტრის მოსვლის შემდეგ გვაინტერესებს მისი ხედვა, თუ როგორ ხედავს და იმ პრობლემებს, რომელიც ჩვენ სტუდენტებს გვაწუხებს, მოგვარებადია თუ არა, მისი აზრი გვაინტერესებს და ჩვენ მოვიტხოვთ მასთან შეხვედრა. და ჩვენ გვაქვს იმედი, რომ კეთილნებას გამოიჩინოს და სტუდენტებს შეხვდება და იმ პრობლემებზე გვესაუბრება, რომელიც ჩვენ სტუდენტებს გვაწუხებს. ეს არის ახალი სამზე ეთერში რეკლამის შემდეგ ისევ ბრუნდებით სამთო სათხილამურო კურორტის მოწყობა გოდერძის უღელტეხილზე მომავალი სამშენებლო გეგმა დღეს კურორტ გოდერძი რესორტის დირექტორმა წარმოადგინა. პროექტის მიხედვით დაგეგმილი არის რესტორნების, კაფეების, ასევე სასტუმროების, კოტეჯების, საბაგიროებისა და სხვა ტურისტული და სპორტული ობიექტების მშენებლობა. Proiectul ღირებულება სულ 100.000 ლარს აღწევს, როგორც სამშენებლო გეგმის ავტორები აცხადებენ, ამ ეტაპზე უკვე აღებული ავსტრიული კომპანიისგან 11 მილიონი ევროს ოდენობის წესში. Რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლებიც სამთო კურორტის მშენებლობის არეალში მიწებს ფლობენ, როგორც აჭარის ეკონომიკის მინისტრის მოადგილე აცხადებს, ამ ადამიანებისთვის კომპენსაციის მიცემის საკითხი განიხილება. Პირველში მინდა ვთქვა, რომ ეს კურორტი შენდება იმის გამო და სახელმწიფო აკეთებს ინვესტიციას იმის გამო, რომ სწორედ ის მოსახლეობა, ვინც იქ იმყოფება და განუვითარებელი ინფრასტრუქტურის გამო განიცდის ეკონომიკურ სირთულეებს, გაუმჯობესდეს მათი ეკონომიკური და სოციალური მდგომარეობა. Და ჩვენ გვინდა ჩვენს რეგიონში იყოს განვითარებული არა მარტო თქვა ზღვის კურორტი და ტურისტს საშუალება ჰქონდეს ზღვის სეზონზე დაისვენოს, ასევე გვინდა განავითაროთ სამთო კურორტი, ანუ აჭარაში ტურისტი გვინდა ყავდეს მთელი წლის განმავლობაში ყველა სეზონზე. Არა მონოპოლიებს ახალი მემარჯვენები მონოპოლიების წინააღმდეგ ბრძოლას იწყებენ. დავით გამყრალიძე ამბობს, რომ ბიზნესის ყველა სფერო მონოპოლიზებული არის, გამოც ქვეყანაში წამალი, საწვავი, ტრანსპორტი და თითქმის ყველა სახის პროდუქტი ძვირია. ახალი მემარჯვენები ვანო მერაბიშვილსა და მის მთავრობას მიმართავენ და მოუწოდებენ მონოპოლიური კლანების არსებობა აღიარონ და მათ მხარდაჭერაზე უარი თქვან. Baton Merabishvili, მთელი ამ დღეების განმავლობაში, ერთხელაც კი არ უხსენებია ერთ-ერთი ის მთავარი მიზეზი პრობლემებისა, რაც ფუნდამენტია უმუშევრობის, სიძვირის, სიდუხჭირის, მედიკამენტებზე და სამედიცინო მომსახურებაზე ხელმისაწვდომის პრობლემის და ასე შემდეგ. ეს არის ის გამეფებული მონოპოლიები, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში არნახულ მასშტაბებს აღწევს. ჩვენ ვაიძულებთ ვანო მერაბიშვილს, რომ თავად აღიაროს ამ მონოპოლიების არსებობა და დაიწყოს ბრძოლა უახლოეს პერიოდში არჩევნებამდე, იმიტომ რომ არჩევნების შემდეგ, ისევე როგორც ქართული სოფელი, მონოპოლიები დარჩება ახალი მემარჯვენეებისთვის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტად და მივახცევთ იმას, რომ საქართველოში იყოს ჯანსაღი კონკურენცია. სენაკში პროექტ კარდაკარის დაპატიმრებულ მონაწილეზე ახლობლებს ინფორმაცია ამ დრომდე არ აქვს. წინასწარი ცნობით რომანოს სქვიტავას სამართალდამცავებისადმი დაუმორჩილებლობაში სტებენ ბრალს. პოლიციამ ამომრჩეველთა სიების დაზუსტების პროგრამის მონაწილე გუშინ აიყვანა. დაკავებულთან შეხვედრას ახლობლები ჯერ ისევ ვერ ახერხებენ. რომანოს სქვიტავა ქართული ოცნების წევრია. კოალიციის წარმომადგენლები მის დაკავებას პოლიტიკურ დევნად აფასებენ. 4 საათი იყო და გითხრეს, რომ Provimașiariu, sasa imașio zis, o să-i dacă avem bulia, da? Am să am o să vedem o așteptă, ima măsura să da, tilas moti, to da, imas gamuta nebeno, gana censo. Aravitar nasuam gomarubașiarico, arsarapim zopirzabil, baușusus bocoza magasachmeni șuișuile micaus. Helișesla, în procese bizar, razmim din arăbs. Მთელი ჩვენი ქვეყნის მასშტაბის სტატია, როგორც ვიცით, 173 არის, ну, წინააღმდეგობის გაწევა. საპროტესტო აქცია ფოთში სატვირთო მანქანების 600-მდე მძღოლი შესაძლოა სამსახურის გარეშე დარჩეს. მათი განმარტებით ორი თვე არაც კომერციული ფირმები ტვირთის გადაზიდვისთვის აღარ მიმართავენ. მომსახურებას კი საქართველოს რკინიგზას უკეთავენ. აქციის მონაწილეები ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ. ფოთში საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსული მძღოლები, როგორც ინდმეწარმეები, ქვეყანასა და მის ფარგლებს გარეთ სატვირთო საკონტეინერო გადაზიდვებზე წლების განმავლობაში მუშაობდნენ. Შეძლო ეს მუშაობა და ჩვენ დავჭით უმუშევრები. Გამომდინარეობს იქიდან ფირმები, სადაც ხელშეკრულებები თუ ართ და მუშაობთ, გვეუბნებიან, რომ ხდება კინიზით გადაზიდვა, სერიოზული გადაზიდვები ხდება კინიზით. Დაგეგმილათ ვაწარმოებდით ტვირთებს, ანგარიშს ვასწორებდით საგადასახადოსთან. ხო და ყველაგვარი წინაპირობის გარეშე გაქრა ტვირთები. ხო და აღმოჩნდა ყველა პრობლემის წინაშე. ასე უეცად გაგვიქრა ხელიდან ეს შემოსავალი, ბანკებთან გვაქვს პრობლემა. და საგადასახადოში კიდე და რა ვიცი რაღაც საშველი თუ იქნება და დაგვეხმარება ამ თავრობა ან ვინმე ძალიან კარგი იქნება. ცხოვრება სოციალური დახმარებების მოლოდინში ქედაში ათეულობით ოჯახი შემწეობებს ვერ იღებს. არსებობს რამდენიმე მიზეზი. უმწეოთა ნაწილ სოციალურმა აგენტებმა ქულები გაუზარდეს. ნაწილთან კი აგენტები სახლის აღსაწარად მაშინ მიდიან, როდესაც სიღარიბის ზღვარს ქვემოთ მყოფები შინ არ არიან. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი აჭარიდან. ქედის რაიონში ათეულობით ოჯახი რამდენიმე თვეა სოციალურ დახმარებას ვერ იღებს. სოფელ ორცვაში 8-სულიანი ოჯახი სოციალურ აგენტს ადანაშაულებს. ოჯახი, რომელსაც სარეიტინგო ქულა 14000-დან 65000-მდე გაიზარდა, 10 თვეა შემწეობის აღდგენას უშედეგოდ ითხოვს. მოვიდნენ შეამოწმეს სახლი, დიდი შენობა გაქო, ბეღელი დიდი გაქო და ის არაფერი არ უკითხია ისე. ამოწერა აგინი და წავიდა. Meti არაფერი შეკითხვა არ მეუწია ჩემს. 80 წლის მერი შოთაძის თქმით, 9-სულიან ოჯახს იმის გამო შეუწყვიტეს დახმარება, რომ ისჯერ ერთი შვილის, შემდეგ კი მეორე შვილისა და ნათესავის დაღუპვის გამო სახლში არ იმყოფებოდა. აგენტი სახლში სწორედ ასეთ დროს მოდიოდა. Სახლში არ ხართო, ყოველ დღეო, ყოველ ღამეო და იგია ორა ქვია. Ratom dakhululi gaqarebio, shen shvili momikda kabinski nemats qitxe. 50 წლის გოგო, აგე 4 თვეწინ 40 არალი ბიჭი მოგდა ჩემი დაკოწილა. სოფელ პირველ მაისში მალხა სამნიძის სახლი ავარიულია. ამის მიუხედავად, მის ოჯახს სარეიტინგო ქულები 14000-დან 72000-მდე გაუზარდეს. სამნიძის თქმით, სოციალურმა აგენტმა ოჯახი გააფრთხილა, რომ ამის თაობაზე ჟურნალისტებთან არ ესაუბრათ. სწორედ ამიტომ ოჯახის წევრებმა კამერისთვის საუბარი არ ისურვეს. მოგმართა მოქალაქე მალხა სამნიძემ, იგი თვლიდა, რომ მისი ოჯახის სარეიტინგო ქულა არ შეესაბამებოდა რეალობას. პროექტი ჩემი უბნის ადვოკატის ფარგლებში დავიწყეთ ადვოკატირება. ამ წერილს დავურთეთ 1 მაისის თემის რწმუნებულის წერილით, სადაც იგი აღნიშნავს, რომ ჩვენი შეხედულებით აღნიშნული სარეიტინგო ქულა არ შეესაბამება ოჯახის რეალურ მდგომარეობას და ოჯახი ეკონომიკური თვალსაზრისით არის ღარიბი და საკითხის არწოდნის გამო სოციალური სააგენტო საჭერის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა ირაკლი მახარაძემ კომენტარზე უარი განაცხადა. მოგვიანებით კი მე-9 ხს თავად დაუკავშირდა და თქვა, რომ ოჯახების სარეიტინგო ქულებში გადამოწმების შემდეგ უსამართლო ვერაფერი აღმოაჩინა. Ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის ახალი საკანონმდებლო ინიციატივა პარტიის ლიდერებს სურთ, რომ დიასახლისი სტატუსი შემოიღონ. პარტიის წევრები ზუგდიდში ჩავიდნენ და საკუთარი ინიციატივა ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებს გააცნეს. პროექტის მიხედვით სტატუსი ნებაყოფლობით იქნება და მისი მიღების შემთხვევაში დიასახლისები როგორც ხელფას, ასევე სოციალურ შეღავათებს აიღებენ, თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი ინიციატივას სკეპტიკურად უყურებს. ნებაყოფლობით ქალბატონი ირჩევს ოჯახს და შვილების აღზრდას. Ამ შემთხვევაში ის იღებს დიასახლისის სტატუსს. სტატუსი გულისხმობს უფასო დაზღვევას, მინიმალური ოდენობით ხელფასის ოდენობის შემწეობას. უჩვეულო შემთხვევა კლინიკა ახალ სიცოცხლეში სამშობიაროში 4 ტყუპი დაიბადა. ორი გოგონასა და ორი ბიჭის დედა 35 წლის ნონა ვარშანიძეა. ტყუპები და დედა ახლა თავს კარგად გრძნობენ, ბავშვები კი საკეისრო კვეთის შედეგად გაჩნდნენ. ექიმები ამბობენ, რომ ოპერაციამ გართულებების გარეშე ჩაიარა. თავიდანვე ვიცოდი და პირველივე თვიდან ვიცოდი, რომ 4 იყო. გენეტიკურია, მე თვითონ ტყუპის ძალი ვარ და თავიდანვე ვიცოდი, რომ იყო 4 ბავშვი, 4 ტყუპის ძალი. ოპერაციის გართულება არ მოყოლია, მაგრამ რა თქმა უნდა ტექნიკურად იყო საკმაოდ ძიმე, იმიტომ რომ 4 ბავშვი იყო ამოსაყვანი, 4 მომყოლი იყო ამოსაღები, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან დიდი საშუალება იყო, რომ საშუალოსმა არ შეკუმშულიყო და ასე ვთქვათ, მას შემდეგ მოსდევდა მთელი პროცედურები, მაგრამ თანამედროვე მეთოდიკების გამოყენებით ყველაფერმა კარგად ჩაიარა. Ლინჩის წესით გასამართლება პაკისტანში პოლიციის შენობასთან შეკრებილმა ადამიანებმა ყურანის განადგურებაში ეჭმიტანელი მამაკაცით ცოცხლად დაწვეს. ეჭმიტანელი სიკვდილამდე პოლიციის განყოფილებაში დაკითხვაზე იმყოფებოდა, რა დროსაც შენობაში 100 მეტი ადამიანი შეიჭრა და ეჭმიტანელი ძალის გამოყენებით შენობიდან გაიყვანა. პოლიციის ინფორმაციით, ყურანის დაწვაში ეჭმიტანელი მამაკაცი სავარაუდოდ შეურაცხადი იყო. ფუკუშიმას კატასტროფის მიზეზი გაუფრთხილებლობა იყო. თანამშრომლებმა რეაქტორზე შეცდომები დაუშვეს. იაპონიის პარლამენტის დამოუკიდებელმა საგამოძიებო კომისიამ ტრაგედიიდან 15 თვის შემდეგ ანგარიში დადო. დასკვნის მიხედვით ატომური სადგური ძლიერი მიწისძვრისა და ცუნამისგან დასაცავად მზად არ აღმოჩნდა. თანამშრომლებმა კი პრევენციული ზომების მიღება და შესაბამისი რეაგირება ვერ მოახერხეს. იაპონიაში მიწისძვრასა და ცუნამს 15000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. Კომისიის დასკვნას დეპუტატებს გადავცემთ და შემდეგ დებატები გაიმართება. ეს მნიშვნელოვანი იქნება, რომ ჩვენმა ხალხმა გაიგოს, თუ რეალურად რა მოხდა. მე მოგიწოდებთ დეტალურად განიხილოთ ანგარიში. და კიდევ ერთი დასკვნა 2009 წელს Air France-ის თვითმფრინავის კატასტროფასთან დაკავშირებით გამოძიების საბოლოო დასკვნა რამდენიმე საათში გამოქვეყნდება. წინასწარი ინფორმაციით კატასტროფის მიზეზი ეკიპაჟის დაშვებული შეცდომაა. Airbus 330 რიო-დე-ჟანეიროდან პარიზის მიმართულებით მიფრინავდა და ატლანტის ოკეანეში ჩავარდა. ტრაგედიას 228 მგზავრი შეეწირა. ადამიანურ ფაქტორთან ერთად კატასტროფის მიზეზად უამინდობად სახელდებოდა. სირიაში სამთავრობო ძალები ქალაქების დაბომბვას განაგრძობენ. ინტერნეტით ალეპოსა და აზაში მიმდინარე ბრძოლის სამსახველი ვიდეო კადრები ვრცელდება. მეამბოხეები საბრძოლო ვერტმფრენების ჩამოგდებას საზენიტო ქვემეხებით ცდილობენ. 15 თვიან სამოქალაქო ომს სირიაში უკვე 15000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. დამოუკიდებლობის დღე ამერიკის შეერთებულ შტატებში პრეზიდენტმა ობამამ თეთრ სახლში ყოველწლიურ წვეულებაზე ჯარისკაცები და მათი ოჯახის წევრები მიიღო. ბარაკ ობამამ სამხედროებს დღესასწაული მიულოცა და მადლობა გადაუხადა. შეხვედრას პრეზიდენტთან ერთად პირველი ლედიც დაესწრო. სტუმრებისთვის თეთრი სახლის ეზოში ბარბეკიუ და ტრადიციული კონცერტი გაიმართა. ყოველი მამაკაცი და ქალბატონი, რომელიც ამ საღამოს ჩვენ წინაშე დგას, გმირი თაობის მაგალითს წარმოადგენს. 9-11 თაობამ ისტორიაში უდიდესი თაობების გვერდით დაიკავა ადგილი. ეს არის თქვენი თავდადებული სამსახურისთვის, ბრძოლა ერაყში, ბრძოლა ავღანეთში და ბრძოლა ალ-ქაიდას წინააღმდეგ. ჩვენ ბინ ლადენზე გამარჯვებას მივაღწიეთ. მინდა ყველა ფორმიანმა მამაკაცმა და ქალბატონმა იცოდეთ, ამერიკას ყოველთვის ემახსოვრებით. გილოცავთ დამოუკიდებლობას და ღმერთმა დაგლოცოთ თქვენ და თქვენი ოჯახის წევრები. ღმერთმა დალოცოს ამერიკის შეერთებული შტატები. ამით საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. დაგვალდეთ პირდაპირ ეთერში დღის სხვა ახალი ამბებით უკვე 13 საათზე.